ეს არის ახალი 6 დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ქართულ ახალი ჯარიმა და აკისრეს ამჯერად ბანკი ვალდებული არის რომ შეპესე ბეტა მაქსეს ხის არგაცების გამო 10 მილიონი დოლარი და პირ გასამტეხლო სახით 850 ათასი დოლარი გადაუხადოს. სახსრულებლო ფურცელი ნოტარიუსმა ნარგიზა მინდიაშულმა უკვე გამოწერა. თავის მხრივ იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნული ბიურო აცხადებს რომ კრედიტორის მიერ წინასწარ გადახდილი თანხის საფასური მოთხოვნის 2% ანუ 217 ათასი ამერიკული დოლარი და აღსრულების საფასური 7% საბოლოო ჯამში ბანკმა 7 დღის ვადაში უნდა დაფაროს. თავად ბანკის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ეს ჯარიმა კანონს არ ექვემდებარება, ამიტომ ნოდარ ჯავახიშვილი თანხის გადახდას არ აპირებს. ბანკი არ არის ვალდებული გენერალური ხელშეკრულების ლიმიტის ფარგლებში გასცეს კრედიტები, ოვერდრაფტები, გარანტიები და აკრედიტებები, თუ კლიენტის ან მესამე პირების მიერ წარმოდგენილი ფინანსური გაანგარიშებანი, უზრუნველყოფა ან სხვა მონაცემები, აგრეთვე კრედიტების, აკრედიტებების ან გარანტიების მიზნობრიობა არ აკმაყოფილებს ბანკის მოთხოვნებს. აღნიშნული ხელშეკრულებები გაფორმებული არის და გადაწყვეტილებები მიღებული არის აბსოლუტურად ყველანაირი პროცედურის დარღვევით. არცერთ ამ კომპანიას საკრედიტო განაცხადი არ გაუკეთებია ბანკში და შესაბამისად არ არის მათ მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია, რომელიც საჭირო არის საკრედიტო კომიტეტის მიერ გადაწყვეტილების მისაღებად.